Téma toho mikrobryvu inčemogujete. Koncentrácie sú také 90 kmelis, oblík nebo isté, tá načení tkoň tu spomíndie. Მეგობრებო, ეს არის ჩემი როგორც მოქალაქის და ქართველის მიმართვა იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს მოხდა საქართველოში. ვინ გაიზიარებთ, ვინ არა, ვინ როგორ პოზიციას აირჩევს, ჩვენ ყველა ადამიანი თავისუფალია მის გადაწყვეტილებაში. მე ჩემ მოსაზრებას ვამბობ. დღეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღეა საქართველოსთვის. დღეს დაიწყო საქართველოში უპრეცედენტო დაპირისპირება, რომელიც თავისი არსით და ბუნებით, მე ასე ვფიქრობ, არა ადამიანურია და არა ქართულია. დღეს ხელი მოეწერა კანონს, რომლითაც ძალაში შევიდა ფულის კონტროლი, რომელიცაც ოპოზიცია იღებდა, კანონს, რომელიც აბსოლუტურად უკონტროლოდ ტოვებს სახელისუფლებო ფულს და ბიძინა ივანიშვილის ფულს. მეორეს მხრივ დღეს შედგა გაერთიანება, რომელსაც პრეზიდენტი ჩემდა გაუგებრად და ჩემდა ადამიანისათვის მიუწვდომელი, ალბათ ნორმალური ადამიანის აზროვნებისთვის მიუწვდომელია საქართველოს მომავალს რომ ეძახის. აი ესეთი ორი ასეთი რამ მოხდა ქვეყანაში. ანუ პრაქტიკულად ნაცვლად იმისა, რომ ძალიან მოეძებნათ ჩვენ დაგშალა ბოლოს და ბოლოს, ესე იგი თავიდან ნაციონალურ მოძრაობამ და არასწორმა ქმედებებმა, რომელიც ოცნებაში იყო, რეალურად ყველაფერს დღეს ატრიალებს ოცნების, ატრიალებენ ოცნების წევრები. პრეზიდენტი სწორედ ოცნების ხოწმამ უდარით ავირჩიეთ და თუ ამას არ აირჩევთ, ლამის დაგვემუქრა ბიძინა ივანიშვილი და მთელი ნაციონალური მოძრაობა, მთელი ოცნება და რეალურად ეს პიროვნება ქართულს გარდა დღეს ყველაფერს აკეთებს, ანუ ის პრეზიდენტი. შესაბამისად, ცალკე ჯგუფად ეს ყველაფერი დაგიგმილია კიდე, ის რომელიც აშკარად ჩანდა, რომ ლოიალური იყვნენ გარეთუ შიდა ძალებისადმი და ოცნებისადმი, პრემიერ-მინისტრი, რომელიც ნომერი პირველი იყო სათავეში, გახარია ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მან ახალი თამაში დაიწყო, გაყოფილი გირჩი და გირჩი ერთი, რომელიც თქვა გარკვეული ძალები აშკარად, ესე იგი როცა დაჭირდა ოცნებას მათ მხარეს იყო, ანუ მიხიდულ, მოხიდულ, გაყიდული პარტიების თამაშია იქეთ აქეთ ყველგან. ყველა მთავარი მამოძრავებელი ვინც არის დაკავშირებულია ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილმა ნაცვლად იმისა, რომ შეეკრა ერიდა ქვეყანა, მიიყვანა თავისთან ყველანი და რეალურად ვის რა თამას ათამაშებს, ვინ რას აკეთებინებს, რას შენაძლება თურმე ფულს, აი ახლა ვნახე ფულის ძალას თუ ასეთი იყო, ვერც კი წარმომედგინა. ვისაც უნდა ყიდულობენ, ვისაც უნდა ყიდიან და საქართველო ინგრევა და იკარგება. მიმეორე, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღეა საქართველოსთვის. ღმერთმა ქნას მიამაში შეცდე, ღმერთმა ქნას, რომ ჩვენი პოზიცია მართალი არ აღმოჩნდეს. ჩვენ და ამ შემთხვევაში მეცნიერთა კონგრესი საუბრობდა იმაზე, რომ არაფერი ამ ქვეყანას არ აქვს, ამ ქვეყანას არა აქვს მომავალი,
Tu rătăcire dați în am de gubru vii cu tare rătăcire dați pe despre vii cu tare vermul zebni tertmane tân sală pară coenas. Acum de șemuzle pe ligahta, de mașin rudesat, ai es haieri vii sâci rugahta, pe la perisat în am de gubru. Mesnier de congresis dascuna, romanism zimia magra martalia, rom sacartulo, mașini cu crizișii, და მაშინ იყო ხალხის ცხოვრების დონე დაცემული, დავარდნილი და განადგურებული, როდესაც დაპირისპირება იყო ქვეყანაში და საქართველოს მდგომარეობიდან გამოდიოდა მხოლოდ მაშინ, როდესაც დაპირისპირებული მხარეები რაღაც საერთოს პოულობდნენ. ასეთი რამ ვერ მოხერხდა. დღეს რეალურად ჩვენ აღმოჩნდით ერთი რამის წინაშე. ფულმა შემოიტანა დიდი გაფეთქილება. Opoziția, და ქუჩაში გამოსული ხალხი. Იმას კი არ ამბობდა რომ საყოველთაო გამჭვირვალობის კანონია საჭირო. Არა. Ამბობდნენ იმას რომ გაიწვიე ეს კანონი. Ჩვენი ფულის უკონტროლო იყოს და შენი ფულის უკონტროლო იყოს. Ეს იყო პრაქტიკულად მოკლედ რო ვთქვა შეძახილი ქუჩიდან. Ეს დაცნობიერებულია ქუჩის წარმომადგენლებს თუ არა რეალობა ესეთი იყო. Რომ ჩვენი ფულით ჩვენ ფულს ნუ შეეხები. Ჩვენ შენ ფულს არ ვეხებით. საქართველოს ად არის. ერთთანაც დაკარგული, მეორეთანაც დაკარგული. ფული რომ არ ქონებოდა ბიძინა ავანიშვილის ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდა ვერც ის და ვერც მისი პარტია. ფული რომ არ ქონებოდა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდა ვერც ის და ვერც მისი პარტია. ფული რომ არ ქონდეთ ამ პარტიებს დღეს ასეთი ხორხოცი არ ექნებოდათ ადამიანების სხეულებზე ასეთი ჯირითობა არ ექნებოდა და ადამიანების განწყობაზე და ქართულ განწყობაზე ასეთი ჯირითობა არ ექნებოდა მოწყობილი. რეალობა არის იმაზე მწარე, მე საუბრობ ისეთ იმის რომ იქნებ ინტონაციით მაინც გახდეს ეს, იმიტომ რომ ანალიზი რომელიც ჩვენ გვაქვს და ანალიზი საითკენაც მიდის ყველაფერი ეს. როგორი ძალები დადგნენ ერთმანეთთან, ნახეთ და ამბობენ, ვინც ხელს ვაწერ ჩვენ დასავლეთელები ვართ, თქვენ სხვა ყველა ვინ ხართ მე არ ვიცი. ესე იგი, საქართველოში მთავარი ყოფილა ან რუსი უნდა იყო, ან დასავლელი უნდა ფიოდეს. ქართველი? Არა. ქართული არა. დადგა დრო, როდესაც არნახულად დიდი გამოსვლის წინაშეა ქართველი ხალხი. ქართველი ხალხი ან აი ამ დიდ დაპირისპირებას, ამ ანტიქართულ დაპირისპირებას, ან ერევა, ან საქართველო იქნება დაცემული, გაჩაჩანაკებული, განადგურებული ქვეყანა ქართველების გარეშე, საქართველო იქნება მხოლოდ ტერიტორია. მოდიან და მოდიან სხვები, მიდიან და მიდიან ჩვენები გარეთ. რეალურად ეს იყო დაგეგმილი და ხდება ის, რაც ჰქონდა დაგეგმილი. ჩვენ ნამდვილი მეგობრები არ ყავს. ეხლა გამოჩნდება ვინ არის ნამდვილი მეგობარი. Თქვენ დააგვევდით დღეს, როდესაც რამდენიმე მხელი მოაწერა, მე რომ მოგიყვეთ თქვენ, რომ აი ვინ არიან ესენი. Ну, თქვათ, არამასალებლიძე აწერს ერთ ხელ როგორც დამოუკიდებელი. Ვინ იყო? Იყო აბაშიძესთან, იყო. მაშინ ევროპაზე არ ლაპარაკობდა, აბაშიძე რუსული იყო ყველა მეცის. გაუდგა აბაშიძეს, გაუდგა. მივიდა შევარნაძესთან, მივიდა. მივიდა ნაციონალურ მოძრაობასთან გამარჯვების შემდგომ, მივიდა. აჭარის პრემიერ-მინისტრობა უნდა და მეორე ცოტა ოპოზიციაში დავიდა. იმაში დადგა მომენტი და მოვიდა ქართული ოცნება. დადგა ქართული ოცნებასთან. თავარი ფიგურა გახდა ბიძინა ავანიშვილი შემდგომ. მე წავიდა უღალატა ხელგან ამისის. მე აღარ ლაპარაკობ ბესელიაზე. აი რომელიც აი კიდე ერთხელ ვიმეორებ. აი მე არ ვეხები პიროვნებებზე კი არ ლაპარაკობ. მე ლაპარაკობ აქ არ ვეხები მათ მორალურ და ზნეობრივ რამებს არ ვეხები. თავისთავად ზნეობრივია, როდესაც ღალატი შეგიძლია, როდესაც გვერდზე გადიხარ. ვინ არიან ეს პარტიები, რომლებიც აწერენ ხელს და ესენი თვლიან იმას, რომ ესენია საქართველო. დაქცეულია ისეთ საქართველო. და უკვე დაქცეულია, როდესაც ეს პარტიები ლაპარაკობენ ქართველი საქართველოს სახელზე. რა მოისმინებდეს? ერთი ქალბატონი ლაპარაკობს რომ მთელი საქართველო დადგა ბიძინა ავანიშვილის წინააღმდეგ. ესე იგი, ვინც იქ იყვნენ, ეს ყოფილა მთელი საქართველო და ბიძინა ავანიშვილის წინააღმდეგ.
ჩვენ ყოველგვარი გაერთიანება ვინმე წინამდე მიგვაჩნია ფაშისტურად. კანონი რუსულია თუ არა, თავისთავად ცხადია რომ რუსულის წინამდე ბრძოლი წავიდა ის და კარგად არის ჩაფიქრებული, იმიტომ რომ ქართველ ხალხთან აი სწორედ მუშაობს ახლა დღეს ის რომ რაც რუსულია, ესე იგი ის ანტიქართულია, მაგრამ რაც მასუნუ სორუსულია, იგი რო ანტიქართულია, ამაზე არ ვლაპარაკობ დღეს. ის რომ ვთქვათ აი ფსევდოლიბერალიზმი რო ანტიქართულია, ამაზე არ ვლაპარაკობ. აი მხოლოდ და მხოლოდ შეძლეს ის რომ შეიძლება ბევრი რამ სწორად, მაგრამ აი რუსული, აი ესე იგი ანტიქართულია. ფსევდოქართული, ფსევდოლიბერალიზმი ყოფილა უკვე ყველაზე ქართული. აი რა მოგვიწყვეს ჩვენ ამ ტელევიზიებმა და რა გავიკეთეს და როგორ დაანადგურეს ადამიანების აზროვნება. დღეს დაიკარგა პრაქტიკულად ქართული აზროვნება დაიკარგა. ხელი მოაწერა ყველამ და თანაც ამბობენ ორად ორმა პარტიამ არ მოაწერა ხელიო. ნუ ესე იგი, აი ხომ უნდა მიხვდები, უნდა შეინარჩუნო ნერვები, ადამიანობა უნდა შეინარჩუნო, აი როგორმე რომ არ დაემსგავსო მათ და ამავე დროს ბრძოლის განწყობით იყო. მე სწორედ ამით ვლაპარაკობ დღეს. თორემ წარმოიდგინეთ თქვენ რომ თურმე ორი პარტია მიყოფილა. პირველი გახარია, რომელიც ეთანხმება ყველაფერს გარდა იმისა, რომ ვადამდელი არჩევნები არავო როგიწერია ჩინით. ყველაფერს ეთანხმება სხვას. მეორე გირჩი გამოყოფილი ჯაფარიძისგან ეთანხმება ყველაფერს, ხაზგასმოს ვამბობ, რა ტელევიზიებით გადმოიცა. ეთანხმება ყველაფერს, მაგრამ ხელს არ ვაწერთ, იმიტომ რომ ახალი კონსტიტუცია აბსურდი, როგორ დაიწერება ახალი კონსტიტუცია ერთ თვეში, ორ თვეში, თუნდაც ერთ წელიწადში და ეს ხალხის მონაწილეობით უნდა გაკეთდეს. ესე იგი, სიტყვა ითქვა იმის თაობაზე, რომ რამდენიმე პარტია ამბობს, რომ სხვა გზას ვირჩევთ, არც ოცნების და მისი მხარდამჭერების გზა, არც ნაციონალების და მათი მხარდამჭერების გზა. რა არის ეს სხვა გზა? ხალხთან ერთობის გზა მეცნიერებაზე დაყრდნობით. ესაა სხვა გზა. განსხვავებული მათგან, იმიტომ რომ მათ ერთმაც და მეორემაც ხალხი მიატოვა. მეცნიერებმა არ მიატოვეს ხალხი. მეცნიერთა კონგრესმა არ მიატოვა ხალხი. ქართული ერთობის დარბაზმა არ მიატოვა ხალხი. დიდი მამულიშვილები იყვნენ ამასთან. და ისინი ამბობენ, რომ ჩვენ სხვა გზა ავირჩიეთ. და ეს 10 პარტია, რომელმაც დასაბუთებულად მიწერა პრეზიდენტს და თანაც რადგან პირველ ივნისამდე იყო ესე იგი მოსაზრებების წარდგენა, ჩვენ წარავადგინეთ მოსაზრებები და რომელშიც თქვით, რომ იდეა, რომ ერთიანობის დოკუმენტი შეიქმნას, ერთიანობაში გულისხმობდით ყველას, ოცნებაც, ნაციონალურ მოძრაობას და ყველას, რომელზეც და ჩვენ ვამბობთ, რომ ამის გაკეთება შეიძლება, ოღონდ ვიმუშაოთ. არა, ჩვენ არც ახსენეს მეცნიერთა კონგრესის მოსაზრება, არც ახსენეს ეს, ახსენეს ესე იგი ყველა, ვინც ამბობს, რომ ვეთანხმებით ყველაფერს გარდა ერთი რამისა. ასეთია ორი დანარჩენმა 17-მა ხელი მოაწერა და ის პიროვნებები, ვინც არიან კიდე იქეთ, იმათაც ხელი მოაწერა. მე ძალიან ბევრზე შემიძლია გავცვალეთ მოსაზრებები და თხოვეს იმათ, რომ მოყევით ამ ხალხს, ელაპარაკეთ ამ ადამიანებზე, რომ ვინ არიან, რომ ხელგან რომ გამჭედველები არიან. ყველგან რომ გამყიდველები არიან. მე აღარ მინდა საუბარი სხვაზე, პრეზიდენტმა, რომელიც საქართველოში მიდიოდა და ბედნიერი ვარ იმ ქვეყანაში მიდიოდა, სადაც შევარნაძეა პრეზიდენტი, როცა საბანკეთზე ჩად მოდიოდა. მე ესე იგი შევარნაძე ლანძღვის მეტი არაფერი უკეთებია, როცა გადატრიალება მოხდა. ნაციონალურ მოძრაობასთან დადგა, მინისტრი გახდა. ეს იყო უდიდესი შეცდომა მიხეილ სააკაშვილის, უდიდესი შეცდომა და მაშინვე ვთქვით ჩვენეს, არ შეიძლება სხვა ქვეყნის მოქალაქე, შეიძლება რამდენიმე სხვა მინისტრად, მაგრამ შეიძლება საგარეო საქმეთა მინისტრად სხვა ქვეყნის ელჩი რომ იყოს შენ ქვეყანაში, ის დანიშნულით უფრო საქართველოში არ უცხოვრია და მაშინ ქართულიც არ იცოდა რეალურად. ის მიხეილ სააკაშვილთან და ყველამ არიღებენ დღეს ამ იმას, გახსოვთ სახელმწიფო ტელევიზიებმა მაინც ნახეთ როგორი დროცა მიადგნენ და უთხეს, ველოდები მიხეილ სააკაშვილის ზარს, ჯერ გადადეკით თუ არ გადადეკით, არა, ველოდები ზარს. თუ ეთქოდა მიხეილ სააკაშვილი რომ ხარ მინისტრი, გააგზელებდა მის ქება დიდებას და ჩვენ მაგალითი მოვიყვანეთ მის წელში, რომ 2000-ის წელში, როდესაც ეროვნული ყრილობის დიდი შედგა 1000-მდე კაცი შეიკრიბა, დღეს ძალიან ცნობილი პიროვნებები, მარიკა ლორთქიფანიძე, ბოტი ეოსელიანმა, რეზო ჭეიშვილმა, ამაც იქ პატკეს ეროვნული ყრილობა, ნამდვილი ეროვნული კაცები რომ შეიკრიბნენ. ეს
ეს ამას გადაუარა, განადგურა მაშინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ შეიქმნა ეროვნული დოქტრინა, ქვეყნის ერთიანობის დოქტრინა, ეს იდეა განადგურა მაშინ. სწორედ საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს რომ ქარტიას გვთავაზობს, შემდგომ წავიდა სააკაშვილის წინააღმდეგ, მოვიდა ბიძინავანიშვილი და მიაღწია იმას ბიძინავანიშვილთან, რომ ეს გარეძალების მხარდაჭერით ხდება. ამიტომ არის უბედურება გარეძალისგან მართული ხელისუფლება, მართავდა გარეძალა შევარდნაძეს, მართავდა გარეძალა, ესე იგი გარეძალები მართავდნენ შევარდნაძეს, გარეძალები მართავდნენ სააკაშვილის გაცილებით მეტად, გარეძალები მართავდნენ ბიძინავანიშვილს და როცა დაეკარგნენ მის იმას უკვე თანამომას და უთხრეს, რომ ეხლა დროა წახვიდე, ამდენი ხანი რომ იყავიო, იმის შემდგომ გაჯიგდა, თორე აქამდე მოაკეთებდით, ყველა დავალებას უსრულებდით. აბსოლუტურად ყველას, ისე დოკუმენტებზე გაქვთ ხელი მოწერილი, რომელიც ანტიკარტულია. ამას ამოვიგებთ, ნახავთ ყველაფერს. მე დღეს სწორედ ყველაზე უმცირესობაში, ამ შემთხვევაში მე და ის ჯგუფი ვარ ჩვენ, რომელიც მეცნიერთა კონგრესში დარჩება ისევ ამ აზრზე, დარჩება იდეის ერთგული, რომ საჭიროა ხალხის და მეცნიერების ერთობა მომავლის საქართველოსთვის. არავითარი პოლიტიკური პარტიების იმედი, არავითარი ვთქვათ აი ამ სხვადასხვა გარედან მხარდაჭერილი პარტიების იმედი, ხალხთან ერთად შედგენილი სია, რომელიც 15-28-მდე გამოქვეყნდება პირველი ვთქვათ შემადგენლობა, რომელიც ძალიან ბევრი მე დარწმუნებული გვარს იტყვის, ხელისუფლება ატკვევინებს, ზოგს ოპოზიცია გარანტი თავად. ჩვენ ხალხს დავანახებთ იმას, რომ აი როგორი ხალხი ჯობს რომ იყოს ხელისუფლებაში, ნახოთ იქ ვინ აღმოჩნდება დიდი და პატარა და ესეც გაიკვეო ყველაფერი. აი სწორედ აი ესეთი მოღალატე დღეს რეალურად ბიძინა ივანიშვილის მიერ დანიშნული პრეზიდენტად გამოდის და პრაქტიკულად ხდება ბიძინა ივანიშვილის მოწინააღმდეგე. რა ქნა, მიხეილ სააკაშვილი მამას უეძახდა შევარდნაძეს, მისმა შევარდნაძესთან მისმა დაპირისპირებამ დაღუპა საკუთარი თავის და დაღუპა ყველანი ერთად. ექვს თვეში ახალი არჩევნები იქნებოდა და შევარდნაძე თავისთავად მიდიოდა. არაფერი ხო გეუბნებით, ესენი ფიქრობენ მხოლოდ იმაზე, რომ თანამდებობებზე როგორ მოვიდნენ, თანამდებობები როგორ შეინარჩუნონ. შავი დღეა იმიტომ, რომ დღეს რეალურად ის კი არ დაპირისპირება კი არ არის ბოროტსა და კეთილ შორის, ბორ დაპირისპირება კი არ არის კარგსა და ცუდ შორის, ესე იგი ნათელსა და სინათელსა და სიმნელე შორის, დაპირისპირება არის ესე იგი უბედურსა და უბედურ შორის. აი გაუბედურებულ ოღონდ ერთი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის იბრძვის, მეორე ძალაუფლების მოპოვებისთვის იბრძვის. რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ბევრი შეშინდება და იტყვის იმას, რომ კი მაგრამ თემურ შაშიაშვილს რა ძალა აქვს? თემურ შაშიაშვილის ძალა არ არის თავი. თვითონ განმარტებაა თავი. განმარტება იმისა, რაც მეცნიერება გააკეთეს, რომ ჩვენ დაპირისპირების დროს ვანგრევდით ქვეყანას და მხოლოდ და მხოლოდ როდესაც ხალხის ერთობა დგებოდა, ქვეყანა მიდიოდა წინ. ჩვენი დღეს მთავარი განმარტება არის ის, რომ მეცნიერების ეს მოხდა სასწაული, რომ მეცნიერებმა შეადგინეს ქვეყნის განვითარების უნიკალური პროგრამები, რომელსაც იგნორირებას უბედებს ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას, ყველა. აბსოლუტურად სიტყვა მეცნიერი, მეცნიერება არც მოხსენებაში პრეზიდენტთან, არც ესე იგი 29-ში რომ მიტინგი ჩაატარა, ოცნება მეთი სიტყვა მეცნიერი თუ ხსენდა მთელი მიტინგი, ო 100,000 კაცი ჩამოიყვანეს რეგიონებიდან, სიტყვა მეცნიერი თუ ახსენეს და მეცნიერება არაფერი. ესე იგი პრაქტიკულად ყველაფერი თვითონ არიან მეცნიერების, ფილოსოფოსების, ფსიქოლოგების, ეკონომისტების, ყველაფერი თვითონ არიან, როგორც ერთ პარტიაში, ისევე მეორე პარტიაში. ამის სერტილის დასმა ქვეყანაში საჭირო. დღეს დაევიყო უმცირესობაში, დაევიყო მარტო ან რამდენიმე კაცთან ერთად, მაგრამ ეს იქნება პროგრესული ხალხი საქართველოსთვის. ვიყოთ იმ ხალხთან ერთად, რომლებიც იტყვიან, რომ საქართველოს მომავალი არის მეცნიერულ პროგრამებში გაერთიანებულ ხალხში, ხალხის და მეცნიერების ერთობაში. არავითარი მომავალი არ აქვს ამ ქვეყანას ასეთი დაპირისპირების, ასეთი დაპირისპირებული პოლიტიკური ძალების პირობებში. არავითარი მომავალი არ აქვს ქვეყანას და არც ექნება მომავალი მას. ეს არის რეალობა, ეს არის სწორი. ჩვენ გვინდა არ გვინდა კანონზომიერებას, ბუნების და კანონის საზოგადოების განვითარების კანონზომიერება ჩვენ ვერ შევცვლით. ამიტომ კანონზომიერება ის, რომ მოწინააღმდეგეებიც კი პოულობენ ერთმანეთთან საუბრის ენას. ჩვენ არავის არ მეწინააღმდეგები, ჩვენ ვიმძით საქართველოსთვის. დღეს ვიზომებით ყველანი.
ვინაა ნამდვილი მეგობარი? არის ნამდვილი მეგობარი ის, რომელიც ამ ტელევიზიაზე ეძახის დემოკრატიულს. თქვენ არ მოგიდგენიათ, ვინმე ამ ტელევიზიებს, სადაც მეცნიერთა კონგრესის სიტყვა და პოზიცია არ გააჭაჭანეს. ამ ტელევიზიებს ეძახით დემოკრატიულს თქვენ, ევროპული სტრუქტურები, ჩვენ შევძლებთ ველაპარაკოთ ევროპის მოსახლეობას, ჩვენ შევძლებთ ველაპარაკოთ ამერიკის მოსახლეობას, ჩვენ შევძლებთ გულწრფელად დაველაპარაკოთ ყველას და უთხრათ, რომ აი რა შეცდომებია, რომელსაც უშვებენ საქართველოში, რომელიც ამერიკას ემძვის საქართველოში, რომელიც ევროპას ემძვის საქართველოში, და ეს ქართველი ხალხისგან არ მოდის, ეს მოდის ფულზე შეყვარებული პოლიტიკოსებისგან, რომელთა საერთო ენა მოძებნეს დასავლეთში პიროვნებებთან, ეს მოდის ფულზე შეყვარებული ხალხისგან, რომელთა საერთო ენა მოძებნეს რუსეთში, მოაქვთ ფული და ტელევიზია და ყველაფერი შექმნეს, ეს არის კატასტროფულად მძიმე მდგომარეობა. ამიტომ ნელ-ნელა ჩემი პოზიცია ასეთია. მე ჩემს კოლეგებს, ვისთან ერთადაც მუშაობ დღეს, არავისთან, ჯერ რა, ეხლა ნახევარი საათი წინ გავიგეთ ყველაფერი და იმდენად ამაზრზენი იყო ეს ყველაფერი, რომ ღმერთმა ქნას, რომ მე ყველაფერი რავსვი შევწი, ღმერთმა ქნას, რომ ხვალ ყველაფერი შეიცვალოს. მე გარწმუნებ თქვენ, რომ რეალურად ძალიან დიდი ნაბიჯი აქვს გადასადგმელი ქართულ ხალხს. თუ დღეს რომელი პიროვნებაც ან ხმის გაყიდვით მიცემს, ან ფულზე გაყიდის თავის ხმას, ეს ნიშნავს იმას, რომ ყიდის თავის შვილს, ყიდის თავის შვილების მომავალს. ის, ვინც რეალურად იმის გამო, რომ ძულს ნაციონალური მოძრაობა ამის გამო მიწევს, ოცნებას ამის გამო ვაძლევ ოცნებას ხმას, ეს არის კატასტროფა ქვეყნისთვის. ვისაც ეშინია ოცნების და ამის გამო ვაძლევს ნაციონალურ მოძრაობას ხმას, ეს არის კატასტროფა. ხმა მიეცით არა თემურ შაშიაშვილს, ჩემზე არ არის ლაპარაკი, ხმა მიეცით მეცნიერულ პროგრამებს და მეცნიერულ პროგრამებში შეერთებულ ხალხის ერთობას. ჩვენ ხმა მივცეთ ხალხისა და მეცნიერების ერთობას. ყველა თუ ის, ვინც ლაპარაკობს იმას, რომ საქართველოში სხვა პარტიები არ არის, სხვა ყველანაირი პარტია დამწვარა, საქართველოში დღეს იქმნება მთავარი ხალხის და მეცნიერების ერთობა. ეს არის ყველაზე დიდი ძალა, რომელიც კაცობრიობას ოდესმე უნახავს. კაცობრიობის ყველაზე დიდი ძალა იყო ხალხის და მეცნიერების ერთობაში, ანუ იმაში, რომ მეცნიერების აზრს ხვდებოდა, რაც შეიძლება ხალხის დიდი ნაწილი. ერთი კაცი ამბობდა დედამიწა ბრუნავსო, მაგრამ ის აღმოჩნდა მართალი, მაგრამ როცა აღმოჩნდა მართალი, როდესაც ნელ-ნელა გაიზარდა რაოდენობა იმ ხალხისა, ვინც ეს დაწვეს, დაანადგურეს, არ უქნეს იმ ადამიანებს, მარტონი იყვნენ, ზოგ შეეშინდა მაშინ ამის გვა, იცოდნენ, რომ სავსამობდნენ, მაგრამ დაწვეს ისინი, მაგრამ ზოგმა ვერ გაბედა ამის თმა, იმიტომ რომ სიცოცხლე გადაერჩინა. დღეს არ არის, დღეს საკითხი ასე არ დგას, სიცოცხლე გადაერჩინა. დღეს ღირს ბრძოლა და თავშეწირვა ყველაფერი იმისათვის, რომ იყო პროგრესულის მატარებელი, რომ დამარცხდე კიდევაც, იყო პროგრესულის მატარებელი. გავა გარკვეული დრო და ხალხი უკვე მიხვდება იმას, სად იყო სიმართლე, სად იყო სინათლე. ყველა ჩემი გამოსვლა დევს და აბსოლუტურად არაფერი. მე თავის ძროზე მივეც შეფასება 2003 წელში იმარჩვნებს და ვთქვი, რომ დაიღუპა საქართველო. როცა საპრეზიდენტო არჩევნები დამთავრდა, რომ მიულოცე სააკაშვილს უთხარი, რომ ჩემთვის ეს არის გამარჯვების ტოლი დამარცხება, შენთვის ბატონო მიხეილ ეს არის დამარცხების ტოლი გამარჯვება, თქო დრომ რა დაადასტურა თქვენთვის მომინდვია. ბიძინა ამანიშვილს მე არც დაუდექი გვერდით და ვერ იქნება ბიძინა ამანიშვილი ჩემი უფროსი და ვერ ვიქნებ ბიძინა ამანიშვილთან ვერასდროს, იმიტომ რომ მას უყვარს მონები, მას უყვარს ხალხი, ვინც არ ეწინააღმდეგება, მას უყვარს ხალხი, რომლებიც დატოვა, რომ ბიძინა ამანიშვილთან როცა არიან აქებენ, როცა გაუშვებს ლანძღავენ, იმიტომ რომ ბიძინა ამანიშვილთან კამათი არ შეიძლება, მასთან დაპირისპირება ძიმე ნათქვამია, მასთან უბრალოდ სხვა მოსაზრების გამოთქმა შეიძლება. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული გამოთქმა, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ესე იგი, როდესაც პოლიტიკოში ბოღმა, ის პოლიტიკოსი კატასტროფაა ქვეყნისთვის. დღეს ასეთი პოლიტიკოსები ხავს ქვეყანას, რომლებსაც ვერც კი წარმოუდგენიათ ურთიერთობა მისი აზრის, ვისაც გააჩნია მისი მოსაზრების საწინააღმდეგო პოზიცია. ვერც კი წარმოუდგენიათ. არადა პოლიტიკა სწორედ ეს არის. პოლიტიკა არის ის, რომ
შურზე დამტრობაზე იმდიდრიგე მაგლა. პოლიტიკა არის ის, როდესაც თქვა შეგიძლია საუბარი ყველასთან, ყველაფერზე და ხალხის და ღია პირდაპირ, ხალხის წინ და ხალხის მონაწილეობით. ჩვენ რა არ შეთავაზეთ პრეზიდენტს, გინდა თქვენ, გინდა ბატონმა ვახში ჯვანიამ, მისი დაბადების დღეს ამ კაც ოჯახმა საოჯახში, ოჯახიერებოდა სახში, შვიცარიაზე და შვიცარიაზე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აბარებდა დოკუმენტს 31 მაისს, რომ თავის ძროზე მოგესრო და უთხრა ყველას, რომ ჩვენ ამ დოკუმენტს მეცნიერები და რამდენიმე მეცნიერის და დოქტორის ხელმოწერა აქვს. ნოლი რეაქცია, რატომ? იმიტომ, რომ ამათ მეცნიერება არ აინტერესებს. აი ეს სწორედ ამიტომ ეშინიათ იმის, რასაც ქვია ხალხის და მეცნიერების ერთობა. ჩვენ მივდივართ იმ გზით, რასაც ქვია სიცოცხლის ფასად ხალხის და მეცნიერების ერთობისთვის ერთობა. სიცოცხლის ფასად რომ დაგვიჯდეს ჩვენ ეს, უნდა შევძლოთ ის, რომ ხალხში მივიდეს ეს მეცნიერული მოსაზრებები. სიცოცხლის ფასად რომ დაგვიჯდეს ჩვენ ეს, უნდა დაუპირისპირდეთ ივანიშვილის ფულსაც და აი გარედან შემოსულ ფულსაც და ვინც გააცნობიერებს იმას, რომ არ შეიძლება ასე დაპირისპირება მეცნიერებასთან და არ შეიძლება ასე უგულებელყოფა მეცნიერთა პროგრამების და არ შეიძლება იმ პროგრამების არავის არ აქვს ეს მეცნიერებათა აკადემიაში და არ არის პროგრამები, რომელიც ჩვენ მეცნიერთა კონგრესში გვაქვს. ეს მეცნიერთა კონგრესი ჩვენ რა ჩაგვეყენებინა მეცნიერებათა აკადემია უხერხულ მდგომარეობაში, რადგან ისინი გარკვეულ დახმარებას იღებენ სახელმწიფოსგან, რა ჩაგვეყენებინა. ამიტომ ეს 2-3 წლის წინ მივედით ჩვენ და მეცნიერებათა აკადემიის ხელმძღვანელობას უთხარით, რომ ჩვენ მეცნიერებათა კონგრესი იმიტომ კი არ ვქნით, რომ რაღაც არა, ჩვენ არ მინდა რომ თქვენ დაგაყენოთ უხერხულ მდგომარეობაში, მაგრამ ჩვენ იქნებით თავისუფალი ამ ურთიერთობებში და თქვენს ნელ-ნელა დარწმუნდებით იმაში, რომ ეს პოზიცია სწორი. მე მიხარია, რომ ძალიან ბევრმა გააცნობიერა, ძალიან ბევრმა აკადემიკოსმა, ძალიან ბევრმა მეცნიერებათა აკადემიაში და სხვადასხვა სამეცნიერო ცენტრებში გააერთიანეს. ჩვენ ყარი პოზიცია გვაქვს. ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს მეცნიერების გარეშე. დღეს საქართველო არის ფულის უფლების ქვეყანა. ჩვენ გვინდა საქართველო ნიჭის ძალაუფლების ქვეყანა. ამის გაკეთება შეუძლია ინტელექტუალურ რევოლუციას. ინტელექტუალური რევოლუციის საყდენია მეცნიერული პროგრამები და მეცნიერულ პროგრამებში ხალხის გაერთიანება. ხალხის და მეცნიერების ერთობა სასწაულის მოხდენა შეუძლია. მე დღეს ამ მოსაზრებას ვაკალებ. მე დღეს ამ პოზიციას ვაკალებ. ვისაც აქვს საშუალება და სურვილი, შევერთდეთ, გავერთიანდეთ. მე არ მინდა არავით არის თქვენი მხარდაჭერა და არ მითხოვი არავისთვის ხმა მომეცით და მე არ მითხოვი არავისთვის რომ მხარი დაგვიჭირო. მე გუშინ ძალიან ჩემთვის საყვარელ პიროვნებასთან ვიყავი ვახტანგ გვალიშვილთან, რომელმაც სასაუბრო რამეები მითხრა მიკროფონში, ასე ჩამიწერიეს, მაგრამ მე მას უთხარი რომ მოვედიოდეს მე და გთხოვე რომ ხელი ხმა მოგდაგეჭირა და ჩემთვის და ხმა მოგეცამეთ კი. აი ხوار მოსულა, ხო დარწმუნდი და მე უნებოდა იმას, რომ დავწმუნდი კი არა, დიდი ხანია ვხედავ იმას, რომ შეცდომები გვაქვს დაშვებული. მე არავის შეცდომებზე არ ვლაპარაკო. ყველანაირი რამე გადავხაზოთ ბატონებო. ყველას ვეუბნებით ჩვენ. დღეს ქვეყანა სჭირდება მეცნიერულ პროგრამებთან ხალხის დაკავშირება. დღეს საქართველოს გადარჩენა არის მეცნიერულ პროგრამებში. საქართველოს დღეს სჭირდება ინტელექტუალური რევოლუცია. პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა უნდა დასრულდეს და უნდა დაიწყოს მეცნიერების ერა. ამის გაკეთება შეუძლია მხოლოდ ორ ძალას დღეს. ეს არის ხალხი, თავარი ძალა და მეცნიერება. მეცნიერთა ყოველ შემთხვევაში დიდი ნაწილი. ამისთვის მე ვიცი რომ ბევრი მზად არის. მაგრამ ვიყოთ კარგად ვიყოთ. ეხლა გავიზომებით ყველანი. ვინ ვინა ვარ საქართველოსთვის? ვინ არის ნამდვილი მეგობარი ამ ქვეყნისთვის? აი ამ სიბნელეში ცხოვრება ქვეყნის არ შეიძლება. როდესაც ოპოზიცია ქუჩაში გამოდის იმისთვის, რომ ჩემ ფულს ვაკონტროლებ. შენ ფულს ჩვენ არ ვაკონტროლებ. რომ შენი ფულიც უკონტროლო, ჩვენი ფულიც უკონტროლო. ჩვენ სხვა გზას ვირჩევ. ყველა ფული კონტროლზე. ყველა, სწორედ ყველა ბიზნესმენის ფულის კონტროლზე. და გარედან შემოსული ფულის კონტროლზე და ყველა ფული კონტროლზე, რომელიც პარტიებშია, ტელევიზიებშია, ამ როგორ შეიქმნენ ეს ისინი, რა ქვია ეს, ეს ოლიგარქები როგორ შეიქმნენ. აი როგორ მოხდა ფულის შეცვლა ძალიან მნიშვნელოვან რამეზე მუშაობ ჩვენ დღეს და დღეს არ მინდა ამას შევეხო. ძალიან ბევრი მილიონერი და მილიარდერი გახდა აი მაშინ, როდესაც კუპონებზე გადავედით და ასე იგი კუპონები გამოგონდათ 1-1-ზე თუ 1-3-ზე იყო დოლართან შედარებით გამოიტანეს კუპონები, გაიხსნენ ბანკში, ხარჯმისულად სადმე ბანკში გაიხსნენ, გადაახუნდავეს და პრაქტიკულად კუპონი გახდა 1-300-ზე და გამოიტანეს
ესე იგი 300 დოლარი რო გამოიტანა, 1 დოლარი დააბრუნა უკან. თქვენ წარმოგიდგენიათ, აი ასეთი მდიდრები ხავს ქვეყანას. აი ასე გამდიდნენ. ვარ ბედნიერი რომ ამაზე უარით თქვენ. მაშინ და თქვენ რომ ასეთ სიცოცხლეში არ მივიღებ მონაწილეობას. მე ყველაფერი გავიარე ისე, როგორც ეს სჭირდებოდა ქართულ ხალხს. არასდროს, არც ერთ დეტალში, არც ერთ მომენტში ხალხისთვის არ მიღალატნია. როდესაც თავაზობდნენ ამერიკაში რომ იყავი ჩვენთან და იქნები ყველაფერი, მე ვთქვი რომ მე ვრჩები ქართულ ხალხთან. როდესაც რუსებმა შემოთავაზეს, აი შეასრულე ეს ხუთი რამ და იქნები ჩვენთან, მე ვთქარი მე ვრჩები ქართულ ხალხთან. 2003 წელში დავჭი ქართულ ხალხთან და მიხეილ სააკაშვილმა როცა შემომითვალა რომ აგერ დავჭი მაშინაც ქართულ ხალხთან, დღეს ამ განცხადებას ამიტომ ვაკეთებ ასე. ვიღაცას აქვს რაღაც ითქმის უფლება. მე მინდოდა რომ როგორც ჩანს დადგა მომენტი, როდესაც ყველაფერი ის რაც ვაკეთე დღეს მჭირდება იმისთვის რომ რაღაც მეტი რწმენით, მეტი დარწმუნებით და მეტი ესე იგი იმით უთხრა ხალხს რომ მე ის პიროვნება ვარ რომელმაც არასდროს არ უღალატე ხალხს და თქვი მირჩენია რამდენიმე პროგრესული კაცი მიჭერდეს ხარს ვიდრე ათასები ბრმად მიკრავდეს ტარს. ეს დავწერე მაშინ როდესაც პირველ პრავალპარტიულ პარლამენტში მივიღე მონაწილეობა 90 წელში ძალიან ახალგაზრდა ბიჭმა და მივიღე ქუთაისის უდიდესი მხარდაჭერა 50000 მეტი ხმა. ეს წარმოიდგინეთ თქვენ, მაშინ თქვის უბრალოდ ესეთი რამ. მირჩენია რამდენიმე პროგრესული კაცი მიჭერდეს ხარს, ვიდრე ათასები ბრმად მიკრავდნენ ტარს. და კიდევ ერთი. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და თუ ოდესმე ქონდა საქართველოსთვის ბრძოლას აზრი, დღეს აქვს განსაკუთრებული აზრი. მე როგორც რიგითი ჯარისკაცი მდგევარი ყველა იმ ადამიანთან, ვინც თვლის, რომ საქართველოს მომავალი არის იჭიზალა უფლებაში, საქართველოს მომავალი არის ინტელექტუალურ რევოლუციაში, საქართველოს მომავალი არის მეცნიერებაში, საქართველოს მომავალი არის იმაში, რომ დავამთავროთ პრიმიტიული პოლიტიკური აზროვნების ეპოქა, დავამთავროთ ქუჩის პოლიტიკა, დავამთავროთ ქუჩის პოლიტიკოსების ეპოქა და დავიწყოთ მოაზროვნე ადამიანების და ამ შემთხვევაში მეცნიერული მეცნიერების ერა და მეცნიერების ეპოქა. აი საათ ჩემი პოზიცია, ესაა დღეს ჩემი საქმეები. აი ამ 9:00 საათს ფარგლებში რაც შემძები გითხარით, პირველივე ამონახეთქია გულის, რაც თქვა იმის შემდგომ რაც მოვისმინე, კიდევაც მარებდი საკუთარ თავს, მაგრამ როგორც ჩანს ყველაფერი ვერ შემძელი, მაპატიე თუ რაღაც ისე არ იყო, მაგრამ გითხარით გულით, გითხარით კაცურად და გითხარით მომავლის იმედით. მე ჩემგან ღალატი არ იქნება. სიცოცხლის ფასად გავარ საქართველოსთვის. დიდი მადლობა.